ხვდებიან ახალ სეზონს შეგვიძლია თქვენთან ერთად მოვისმინოთ. ხარაგაულში ვიხავი პირველ ლიგაში და მის მერე აქ მოვედ. ჩვენი გეგმები ისაა რომ გვინდა რომ პირველ ლიგაში გადავიდეთ და ამისთვის ვბრძოლობთ ყველა ერთად ოჯახივით. ყველა კარგად არის ჩემთან, ან როგორც ოჯახი, დირექტორიდან დაწყებული პრეზიდენტიდან და ფეხბურთელები იგივე, როგორც ერთი ოჯახი ესე ვართ ყველა და ერთად ვბრძოლობთ, კი. ორში გვაქვს პირველი თამაში ოზურგეთთან. და ამაზე ხა ვარ და ყველა ერთად ვარდიშობთ კარგად რომ მოვიგოთ. ყველას ვეუბნები და ყველას ვეპატიჟები აქ რომ მოვიდნენ და გვივალიშებთ ყველა. გადმოვედი ბოლნისიონიდან. აბა მიზნები გვაქვს რომ პირველ ადგილზე გავიდეთ. იმისთვის ჩამოვედით ბიჭებიც აქ რომ პირველ ადგილზე გავიდეთ და ადრიც მოღვაწეობდი ამ გუნდში, ადრიც ამ გუნდთან ერთად გადავედი პირველ ლიგაში და ეხლაც იგივე მიზნები გვაქვს, რავი, ღმერთით რომ პირველ ადგილზე გავოთ და